გურო გამარჯობა. Მადლობა ინტერვიუზე თანხმობისთვის. Უნდა ვისაუბროთ იმ რამდენიმე პუნქტზე, საკითხზე, რაც მნიშვნელოვანია საქართველოს გზაზე ევროკავშირისკენ ერთგვარად, რადგანაც კანდიდატის სტატუსის მისაღებ გაწერილ 12 პუნქტში სწორედ ეს საკითხებიც არის მითითებული და პირველი არის სახალხო დამცველის არჩევის პროცესი. Სანამ უშუალოდ კონკრეტულად არჩევის პროცესზე ვისაუბრებთ, რამდენიმე დღის წინ ნინო ლომჯარია ამოეწურა საქმიანობის 6-წლიანი ვადა და შეგვიძლია ერთგვარად სწორედ ამ საქმიანობის შესახებ საინტერესოა თქვენი მოსაზრება, რომ გაგვიზიაროთ, რითი იყო გამორჩეული და რა ტიპის საჯარო ფიგურასთან ცირდება ერთის მხრივ თქვენთვის, ასევე რა პრინციპებით ხელმძღვანელობდა ნინო ლომჯარია და მოახერხა თუ არა წავე პოლიტიკური პოლარიზების ფონზე საზოგადოების ნდობის მოპოვება, ამაზეც რომ გვესაუბროთ. Გამარჯობა, მადლობა მოწვევისთვის და ამ საკითხებისთვის, საეთერო დროის დათმობისთვის. Ხო, ნამდვილად, ზოგადად სახალხო დამცველის ინსტიტუტი ბოლო წლებში თამამად შეიძლება ითქვას, რომ სამწუხაროდ ერთადერთი სახელმწიფო ინსტიტუტი არის, რომელიც ახერხებდა გამართულად მუშაობას, ახერხებდა მასზე დაკისრებული კონსტიტუციურ სამართლებრივი ფუნქციების და მოვალეობების მეტნაკლებად პირნათლად შესრულებას და ეს უწყება პრინციპში დარჩა არსებითად პოლიტიკური მიკერძოების თუ პარტიული გავლენების მიღმა. Ამიტომაც ხო, ბუნებრივი არის, რომ სახალხო დამცველის მიმართ კრიტიკაც ძალიან დიდი და მწვავე იყო მართველი პოლიტიკური გუნდის წარმომადგენლების მხრიდან. ჩვენ არაერთხელ მოგვისმენია კონკრეტული საგნობრივი კრიტიკის პასუხად, რომელსაც აჟღერებდა ხოლმე სახალხო დამცველი სხვადასხვა ფორმატში, იქნებოდა ეს საპარლამენტო მოსმენები თუ სხვა ფორმატებში, იმის ნაცვლად, რომ თქვათ, ხელისუფლების წარმომადგენლებს ეპასუხათ არგუმენტირებულად ამა თუ იმ ინსტიტუციაში თუ უფლებასთან დაკავშირებით რა რეაგირება აქვს ამ სახელმწიფოს, ჩვენ ვისმენდით პიროვნულად ნინო ლომჯარიაზე თავდასხმებს და თითქოს რაღაცნაირად რეალური პრობლემები გადადიოდა ხოლმე პიროვნულ თავდასხმებში. Საბედნიეროდ კარგი არის, რომ პიროვნულად ყოფილმა სახალხო დამცველმა ნინო ლომჯარიამ გაუძლო ამ ტიპის ზეწოლებს და ზეწოლის ცდელობებს და ამისთვის აქაც ვისარგებლებ შემთხვევით და მადლობა ნამდვილად ეკუთვნის ნინო ლომჯარიას და მადლობა ეკუთვნის სახალხო დამცველის თითოეულ თანამშრომელს, აპარატის თითოეულ თანამშრომელს, რომლებმაც ამ წლების განმავლობაში ძალიან სერიოზული შრომა გასწიეს იმისთვის, რომ ადამიანის უფლებებზე ემუშავათ და სხვადასხვა ჯგუფების ინტერესები და უფლებები ყოფილიყო დაცული. ვისაუბროთ თავად არჩევის პროცესზე დასაწყისისთვის, რამდენიმე თვეა ჩვენ ვაკვირდებით სახალხო დამცველის არჩევის პროცესს, როგორ შეაფასებდით, რომ მიუყვეთ ეტაპობრივად კონკურსის გამოცხადებიდან დღემდე პერიოდს, მაგალითად, რამდენად საგნობრივი იყო მსჯელობები კანდიდატებთან, როგორი იყო მათი კვალიფიკაცია და იყო თუ არა პროცესი პოლიტიკურად სრულფასოვანი? Ბევრი შეგვიძლია ვისაუბროთ სახალხო დამცველის შერჩევის პროცესზე. Როგორც ვიცით ჩვენ, საზოგადოებას როგორც მოიხსენება, სპეციალურად ამ ჯერზე სახალხო დამცველის არჩევისთვის საქართველოს პარლამენტმა, მართულმა გუნდმა შეიმუშავა ერთჯერადი პროცედურა, რომლის ფარგლებშიც მოხდა კანდიდატების შეფასება კომისიის მიერ და შემდეგ უკვე მათთან ინდივიდუალური გასაუბრებები. Ну, რა შეგვიძლია ჩვენ ვთქვათ, არის ის, რომ ერთის მხრივ კარგია, რომ ეს პროცესი იყო უფრო მეტად ღია და რაღაც კრიტერიუმებს დაფუძნებული, თუმცა საერთო ლოგიკა აკლდა ამ პროცესს და ზოგადი შეჯამებისთვის შეიძლება ის ვთქვათ, რომ თითქოს იყო მცდელობები ხელისუფლების წარმომადგენლების და ხელისუფლების მხრიდან ზოგადად, რომ აქცენტი ამ საკითხის პოლიტიკური მხარიდან გადმოტანილი ყოფილიყო პროცედურულ ნაწილზე, პროცედურული კომპონენტების დახვეწაზე. ეს თავისთავად პროცედურების დახვეწაში ცუდი არაფერი არ არის, უბრალოდ როდესაც თითქოს არგუმენტს იმზადებს ხელისუფლება იმისთვის, რომ მეორე მომავალში მისაღები ცუდი პოლიტიკური გადაწყვეტილება გაამართლოს მოჩვენებითი პროცედურების გაუმჯობესებით, ეს არის სწორედ პრობლემა და ჩვენ ამის საფრთხეებს ვხედავთ, ხომ? როდესაც არავითარი პოლიტიკური მზაობა არ დაგვინახავს მართველი გუნდისგან, რომ ისინი მზადარიან მიიღონ გადაწყვეტილება საკუთარი
ვიწრო პარტიული ინტერესებისგან დამოუკიდებლად და ამის ნაცვლად პირიქით აქცენტი კეთდება უმდოდოდ პროცედურების გამართვაზე. ამაში ნამდვილად არის რისკები, რომ საბოლოო ჯამში კლავაც შინაარსობრივად ხარისხობრივად ცუდი პოლიტიკური გადაწყვეტილება მიიღოს ხელისუფლებამ. Ну ეს ცუდი პოლიტიკური გადაწყვეტილება იმაში იქნება გამოხატული, რომ საბოლოოდ შეირჩევა კანდიდატი სახალხო გამოცდილების პოსტზე, რომელსაც არ აქვს ან მაღალი პროფესიული უნარჩვევები, ან რომლის პოლიტიკური მიუკერძოებლობის თაობაზე საზოგადოებაში არსებობს სერიოზული კითხვები. ჯერჯერობით ჩვენ რა განცხადებებსაც ვისმენთ ხელისუფლების წარმომადგენლების მხრიდან, ისინი პრინციპში პირდაპირ თითქმის გამორიცხავენ, რომ აირჩევენ კანდიდატებს, რომლებიც წარადგინა ამ კონკურსში სამოქალაქო საზოგადოებამ. ხომ საუბარი არის ნაზიჯანიძაშვილზე, ანა აბაშიძესა და გიორგი გურჯანაძეზე. ისინი ამბობენ, რომ არც ერთი ეს კანდიდატი მათთვის მისაღები არ არის და რომ თითქოს ისინი არიან პოლიტიკურად ანგაჟირებული. გადაიდო კვლავ პარასკევისთვის შეხვედრა, შეთანხმება კანდიდატზე, ტექნიკური დეტალებიც რომ გაგვიზიაროთ, მაგალითად რა ვადა მაქსიმუმი საჭირო იმისთვის, რომ შეირჩეს სახალხო დამცველი და რა ხდება იმ შემთხვევაში, თუ უახლოეს მომავალშიც ვერ შედგა თანხმობა. პრინციპში ეს ვადა უკვე გაშვებული აქვს პარლამენტს, იმიტომ რომ ყველა ანუ ახალი სახალხო დამცველი უნდა შეირჩეს მანამ სანამ მოქმედს გაუვა უფლებამოსილება, რომ შემდეგ უფლებამოსილების გასვლის შემდეგ პირდაპირ ჩაანაცვლოს ახალარჩეულმა ადამიანმა სახალხო დამცველი. ეს ვადა უკვე გასული არის, როგორც ვიცით, იმიტომ რომ ნიუ-ლომჯარიას რამდენიმე დღის წინ გაუვა უფლებამოსილების ვადა. რა შეიძლება ტექნიკურად შემდეგ რა ხდება, უკვე რა კი სახალხო დამცველს გაუვიდა ვადა უკვე მის მოვალეობის შემსრულებელი არის უკვე სახალხო და მოწოდის პირველი მოადგილე და აი ამის უკვე რაიმე კონკრეტული ვადა არ არსებობს. პრინციპი განსაზღვრული ვადის თეორიულად შესაძლებელი არის, რომ ჩვენ გვყავდეს სახალხო დამცველის მოვალეობის შემსრულებელი და ეს მოვალეობა შეასრულოს მოადგილემ ყოფილი სახალხო დამცველისა. რაც შეეხება უკვე პოლიტიკურ მხარეს და შეთანხმებას, სწორედ ეს მოლაპარაკებების გაჭიანურება, მოლაპარაკებების დახურულკარს მიმა წარმართვა და ბუნდოვანი პოზიციები პირველ რიგში ხელისუფლების წარმომადგენლებისგან, ჩვენ გვაფიქრებინებს, რომ ისინი არ არიან მზად კონსენსუსისთვის, ისინი არ არიან მზად კომპრომისისთვის პრინციპში, რომ ამ ინსტიტუტთან დაკავშირებით მიიღონ გადაწყვეტილება საზოგადოებრივი საჭიროებების მიხედვით. ეს გაჭიანურება პროცესების ნამდვილად ამას გვაფიქრებინებს, რაც ცალსახად არის შემაშფოთებელი საგანგაშო და მე ვისურვებდი ნამდვილად, რომ უფრო ადრე მიიღო პარლამენტს ამ საკითხზე გადაწყვეტილება და უფრო ადრე მიღწეულიყო შეთანხმება მართლგუნცსა და საპარლამენტო ოპოზიციას შორის. გურო, 12 პუნქტიან გეგმაში კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ჩანაწერია ასევე სამართლიანი სასამართლო სისტემისა და მართლმსაჯულების შესახებ. უნდა გკითხოთ აუცილებლად, იუსტიციის უმაღლეს საბჭოში მიმდინარეობს არამოსამართლე წევრების კანდიდატებთან გასაუბრება, აქაც ერთგვარად საყურადღებო პროცესებია და სოციალური სამართლიანობის ცენტრი აქტიურ რეჟიმში აკვირდება და მონაწილეობს ამ პროცესებში. დასაწყისისთვის ხაზი რომ გავუსვათ თავად იუსტიციის უმაღლესი საბჭოს უფლებამოსილებას, რამდენად მნიშვნელოვანი რგოლია ის სასამართლო ცხოვრების წარმართვაში. იუსტიციის უმაღლესი საბჭო არის უმნიშვნელოვანესი რგოლი მართლმსაჯულების სისტემაში, რადგან ამ უწყებას აქვს ძალიან სერიოზული ძალაუფლება ბერკეტები. სწორედ საბჭო იღებს გადაწყვეტილებას მოსამართლეების დანიშნვა გათავისუფლებაზე, დისციპლინირებაზე, დაწინაურებაზე და ბევრ სხვა პრინციპულ ფუნდამენტურ საკითხზე, ხომ? ამიტომაც საბჭოს შემადგენლობას და იმას, თუ ვინ იქნებიან მისი წევრები, აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. ჩვენ ვიცით, რომ საბჭოს 15 წევრიდან 5 წევრი, რომელიც პარლამენტს უნდა ყავდეს დანიშნული ამ ორგანო ში უკვე წელიწადზე მეტი არ არის დანიშნული და აი ახლა, როდესაც 12 პუნქტიანი რეკომენდაცია შემუშავდა ევროკომისიის მიერ, ერთ-ერთი საკითხი სწორედ ეს იყო ხაზგასმით, რომ ხუთივე წევრი შერჩეულიყო დროულად და რაც თავარია, შერჩეულიყო მერიტოკრატიულად, ანუ პროფესიულ კრიტერიუმებზე დააყრდნობით. და საბჭოში შესულიყვნენ ადამიანები, ვისი პოლიტიკური ნეიტრალიტეტის მიმართაც არ არსებობს კითხვები. სამწუხაროდ
ეს პროცესი კიდევ უფრო პრობლემურად მიმდინარეობს პარლამენტში, იმიტომ რომ თითქოს არ არის პრიორიტეტული ეს საკითხი პოლიტიკოსებისთვის და ეს ეხება ოპოზიციას, უპირველეს ყოვლისა, სამწუხაროდ. და ჩვენ ხედავთ, რომ კანდიდატებთან გასაუბრები მიდის იმ ფონზე, რომ ფაქტიურად არც პოლიტიკური და მე ვიტყოდი რომ არც საზოგადოებრივი, მაღალი საზოგადოებრივი მედია ინტერესი ამ საკითხის მიმართ არ არსებობს. მაშინ, როდესაც აი ამ უშუალოდ დღეს მიმავალმა პროცესებმა პარლამენტში და იმან თუ რაღაც უწყვეტლებას მიიღებს საბოლოო ჯამში პარლამენტი და ვის დანიშნავს საბჭოში, ძალიან სერიოზული გავლენა შეიძლება იქონიოს მომდევნო წლებში ქართულ მართლმსაჯულებას. ერთი საკითხი არის აქაც ხაზგასმული, რომ სახალხო დამცველის მსგავსად ამ შემთხვევაშიც საბჭოს კანდიდატ წევრებთან დაკავშირებითაც პარლამენტმა გადაწყვეტილება უნდა მიიღოს 3/5-ის უმრავლესობით. ანუ ქართულ ოცნებას ამ საკითხზეც არ აქვს გადაწყვეტილების დამოუკიდებლად მიღებისთვის საკმარისი ხმები. რაც კიდევ უფრო მეტად ზრდის მათ შორის ოპოზიციის პასუხისმგებლობასაც, რომ იყოს აქტიური ამ პროცესებში. რა ფაქტორებით არის განპირობებული, რომ სათანადო ადგილს ვერ იმსახურებს როგორც ერთის მხრივ ოპოზიციური პარტიებისთვის, ასევე მედიის მიმართულებით და ასევე უშუალოდ როგორ მიმდინარეობს გასაუბრებების პროცესი ამ მხრივ სიტყვაა შეგვიძლია. შეიძლება ვისაუბროთ იმაზე, რომ ძალიან შეზღუდული აქვს ოპოზიციის რესურსები, მათ შორის დეპუტატების რაოდენობა შეზღუდული არის, მათი დროითი რესურსი შეზღუდული არის, მაგრამ მაინც გონია, რომ ეს რესურსების შეზღუდულობა და დღეს წლის ბოლოს არსებული დატვირთული გრაფიკი მაინც არამართლებს იმ დეფიციტურ ყურადღებას, რომელიც ამ საკითხს აქვს ოპოზიციის მხრიდან. რაც შეეხება უშუალოდ გასაუბრებების პროცესს, ვიტყოდი, რომ აქ მეტნაკლებად შევაითქოს, რომ მსგავსი არის სახალხო დამცველის კანდიდატებსა და საბჭოს კანდიდატებს თან დაკავშირებით მიმდინარე გასაუბრებები. და ეს მსგავსება გამოიხატება იმაში, რომ პირველ რიგში ხელისუფლება არ არის ერთ ხელისუფლებას არ აქვს, ანუ საპარლამენტო უმრავლესობას არ აქვს ერთნაირი მიდგომები ყველა კანდიდატის მიმართ. ჩვენ ხედავთ, რომ არიან კანდიდატები, რომლების მიმართაც უფრო ლოიალური, უფრო მეგობრული გარემო არის შექმნილი ინტერვიუების დროს, გასაუბრების დროს და არიან კანდიდატები, რომლებთან მიმართებითაც განსაკუთრებით კრიტიკული არის მართველი გუნდი, ცდილობს რომ ბოლომდე ჩააძიოს საკითხებს. ნაც ძველი შეება ეს Facebook პოსტი ამოუგდონ და იმაზე წავიდა საქმეების გარჩევა და ასე შემდეგ. ზოგადად ცხადია ეს კრიტიკულობა ნებისმიერ კანდიდატის მიმართ საჭირო არის და სწორი არის, მაგრამ აუცილებელი არის რომ ეს იყოს ერთგვაროვანი მიდგომები და არ ჩანდეს ძალიან ღია და მკაფიოდ სელექციურობა სხვადასხვა კანდიდატს შორის. გინდა იქნება ეს სახელისუფლებო პოლიტიკური პარტია თუ ოპოზიციური პარტია. და ბოლოს ერთგვარად რო შევაჯამოთ გურო, ეს ორი მნიშვნელოვანი პროცესი მოვლენა 12 პირობის კონტექსტით, ერთის მხრივ ამ შემთხვევაში რას შეცვლიდა და როგორ შეცვლიდა უკეთესობისგან პოლიტიკური პარტიების სრულფასოვანი ჩართულობა მაგალითად არამოსამართლე წევრების არჩევის პროცესში და მეორე მხრივ ისევ და ისევ როდესაც საუბრობთ სახალხო დამცველის არჩევაზე ამ მხრივ რა ნაბიჯები უნდა გადაიდგას რა სუპეროლის ყოველსა მნიშვნელოვანი. ხო, ერთია რომ თვითონ პროცესისთვის არის უკეთესი ფართო პოლიტიკური ჩართულობა. იმიტომ რომ ჩვენ არ უნდა გქონდეს იმედი რომ მხოლოდ ერთი პარტიის მიერ წარმართული პროცესი ექნება ნდობა საკმარის საზოგადოებაში და მეორე მხრივ ამა თუ იმ კანდიდატის ცოდნა დამოკიდებულების საკითხებისადმი სრულყოფილად გამოვლინდება, ხომ? ამიტომაც აქვს საშუალება ოპოზიციას რო ეს კითხვები დასვას, შეამოწმოს კანდიდატების კვალიფიკაციაც და კეთილსინისიერებაც და ამ შესაძლებლობის არ გამოყენება პრინციპში არ გონია სწორი. ეს ფრიუ თვითონ გადაწყვეტილების მიღების პროცესსაც არგებდა ასეთ მონაწილეობას და საბოლოო ჯამში თუ კი გადაწყვეტილება იქნება მიღებული კონსენსუსის საფუძველზე, რისი შანსიც მესმის რომ ძალიან მცირე არის, იმიტომ რომ ჩვენ ვხედავთ ხელისუფლების მხრიდან ყოველთვის ვხედავთ რომ მათთვის მართლმსაჯულების როლი არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი დასაყრდენი ინსტრუმენტი და ისინი მინიმალურადაც არაპირებენ ამ გავლენის შესუსტებას სასამართლო როლზე, მაგრამ თუნდაც აი ამ დამოკიდებულების ხელისუფლების საჩვენებლად უკეთესი არის ამ პროცესებში ყოფნა და
უფრო მეტად პრობლემის იდენტიფიცირება. ჩვენ ვამბობთ, რომ სახალხო დამცველის ინსტიტუტი არის ერთადერთი ინსტიტუტი, რომელიც პრინციპში ბოლომდე აი პოლიტიკური გემოვნებისგან დამოუკიდებლად მუშაობს, ხო, პოლიტიკური აფილიაციისგან დამოუკიდებლად. თუკი ესეთი ინსტიტუტის აღარ დარჩება ქვეყანაში, ну კიდევ უფრო მეტად იქნება ნდობის დეფიციტი. სახელმწიფო წყობების მიმართ, პოლიტიკის მიმართ კიდევ უფრო მეტი გაუცხოება იქნება, ხო, სხვადასხვა ჯგუფების მხრიდან, მიმდინარე პოლიტიკური მოვლენების კუთხით და ასე შემდეგ. მეორეს მხრივ, თუ კი თქვა, დამოუკიდებელი სახალხო დამცველი იქნება შერჩეული, ეს იქნება შევა არა ვთქვა გარანტორი, მაგრამ ძალიან სერიოზული ნაბიჯი იმისთვის, რომ რა ნდობის მიმართულებით გადაიდგას ნაბიჯები საზოგადოებრივ ჯგუფებს შორის. მეორეს მხრივ, ხელისუფლებასა და ოპოზიციას შორისაც რაღაც კონსენსუსის კარგი პრეცედენტი იქნება ამისთვის. გურო, მადლობა დათმობილი დროისთვის და საკითხების მიმოხილვისთვის. მადლობა თქვენ.